Sagamom Shudabis, as Aris Chronica, Hutsadze, Akhalam Bebs, Tamta, Gaza Shuli Gagas, Nomtkamishubashinahot. Political party, Bisakatulushi, Eurocamshiri, Selchis Gans, Hadabasakhmian, and Bian opponent, the Birtman, it is Pasukhis Gablobaz, the Saubrobe. Ჯერუსნობია რომელი მწარმოებლის ვაქცინა შეიძლება საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის წარმომადგენლის განცხადებები ქრონიკაში. ევროკავშირის ელჩის სკეპტიკური განწყობის მიუხედავად პარტიებს პოზიციების შეჯერების იმედი აქვთ. Paralelurad oponentebi molaparakebebis chixshi sheqvanets ertmanets abraleben opozitsia kartulechnebis sakanomdeblo initsiativaze martveli gundi ki mandatebze uaris tkmisken miutiteps politikul molaparakebebshi chartulma elchma ki sakutar ganzkhadebashi khazgasmit tkva rom protsesis garkveutsilat chixshi sheqvana orive mkharis kmedebebma ganapiroba ninu arguliani gagatsnobt karl hartselis kommentarze politikur gamokhmaurebebs თამთა ევროკავშირის ელჩის განცხადებაში როგორც მოსაოდნელი იყო ოპოზიციამ ოპოზიციის კრიტიკა ვერ ამოიკითხა ხელისუფლების ოპონენტები დღესაც ამბობენ რომ ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება იყო ის განცხადებები რომლებიც მათ დაწერეს მანდატებთან დაკავშირებით ოპოზიცია ამბობს იმასაც რომ ჩიხში პოლიტიკური პროცესები შეიყვანა ქართულმა ოცნებამ მათ შორის იმ საკანონმდებლო ინიციატივით რომელიც პარტიების დაფინანსებას უკავშირდება შეგახსენებთ რომ საუბარია იმაზე რომ პარტიები რომლებიც მანდატებს Sweraitwiseben Shesadzua, Sabiujeto Dapinansebisa da Upaso Sareklamo Drois Gareshe Darchen as Saubaria Imazet Rom Shesadzua Registratsii dan Moixnas, is politikuri partia Romlis liderits Tsinas Archevnot, Konstitutsiur Tsens Swerak Makopileps. მანდატების შეწყვეტის შესახებ რო ოპოზიცია აპირებდა განცხადებით მიემართა ხელისუფლებისთვის ამაში ახალი არაფერი არ არის ეს იყო განცხადებული ჩვენს მიერ პირველივე დღიდან მათ შორის ცნობილი იყო ის თარიღიც როდესაც ჩვენ შევიტანდით ამ განცხადებებს ფიქრობ ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეებისთვის რაც ძალიან მოულოდნელი აღმოჩნდა ეს იყო სწორედ აი ეს მუქარი სენა რომლითაც საუბრობს დღეს ხელისუფლება და სწორედ ამ მუქარი სენის გადახედვისკენ მოუწოდებენ დღეს ხელისუფლებას იმისთვის რომ ჩვენ მივიდეთ რაიმე სახის შეთანხმებამდე. მოლაპარაკებას ხელისუფლების ივანიშვილის რეჟიმის პოზიცია, რომელიც ჯერჯერობით არ არის შეგუებული იმას, რომ ადამიანები ნორმალური არჩევნები, პოლიტიკურების განთავისუფლებით და საარჩევნო ადმინისტრაციაში ცვლილებებით არის ერთადერთი გამოსავალი ამ ჩიხიდან. ელჩი საუბრობს ასევე ოპოზიციის გადაწყვეტილებაზე მანდატის შესახებ. დღესაც ფიქრობთ რომ სწორი იყო ეს გადაწყვეტილება? Absolutely sorry. But it's a bit sorry. Got caught up by what you mean. It's quite a lot of money. It's going to be a lot of money. But mandate is that it's a chance to see. Cartoon is not aggressive. It's a lot of good rhetoric. The initiative of the facilitator is the same as the partner is the same as the other. It's a lot of mandate. It's a war. It's a არც ერთი ოპოზიციური პარტიისთვისაც არ არის მოსაწონი, მაგრამ ქართულმა ოცნებამ შექმნა ისეთი პოლიტიკური კლიმატი, სადაც მანდატებზე უარის თქმა და ამ ცრუ პროცესის ბოიკოტირება არის ერთადერთი დემოკრატიული ნაბიჯი იმისათვის, რომ მოვახერხოთ და მათი დარწმუნება შეუძლოთ იმაში, რომ ახალი არჩევნები არის საჭირო. Opposition მანდატებზე უარით ჩიხურ სიტუაციაში ახალი ჩიხი გააჩინა. Ასეთი იყო დღეს მართველი გუნდის წევრების განცხადებები. Ქართული ოცნება ამბობს, რომ ისინი მათ აქვთ კვლავ სურვილი გაგრძელდეს მოლაპარაკებები და მხარეებმა პოზიციები დაახლოვოს ქართული ოცნების ლიდერების განცხადებითვე. Მათი წინადადება კანონმდებლობის დახვეწას ემსახურება, რომელზეც საუბარი იყო კარ ჰარცერის განცხადებაშიც. Ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ, რომ ამ ქვეყანაში ყველა თანხმობა ხდება რომ ის ვინც პარლამენტში არ შედის და საკუთარ უფლებამოსილებას არ ასრულებს მან ხელფასი ვერ უნდა აიღოს ასევე ყველა თან ხდება რომ ის ვინც კონსტიტუციურ ცენსში ვერ ჯდება მას არჩევნებში მონაწილეობის უფლებაც არ უნდა მიეცეს მანდატებთან დაკავშირებით მათი გადაწყვეტილება იყო ჩიხისკენ მიმავალი ბოლო კიდევ ერთი ჩიხი პატარა ჩიხი იქიდან გამომდინარე რომ ისინი პირდაპირ ამ ქმედებით აყირებენ მოლაპარაკების მაგიდას და წუხილი ამასთან დაკავშირებით გამოთქვა კარლ ჰარცერმა. ასევე მართლა ძალიან კარგად მესმის მისი წუხილი ჩვენ ინიციატივებთან დაკავშირებით, მაგრამ აქვე უნდა განმარტოთ რომ არათუ ხელს უშლის ჩვენი აზრი და წარმოდგენა ესეთია, სწორი სამართლიანი ამავდროულად და სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილებები, რომელიც ამ ინიციატივებში აისახება ჩვენს მიერ, ხელს შეუწყობს მათი
გადაწყვეტილების სისწრაფეს და სისწორეს. დარჩენილი რესურსი ამ რადიკალური ქმედებების მიუხედავად მოლაპარაკების პროცესში მათ როგორც ჩანს აირჩიეს ტაქტიკა რომ ბოლომდე მოგვაწვნენ და მათ ვორდინგში ახლა ვითომ შეგვეშინდება ძალიან გაჩნდა ძალადობრივი ლეგიტიმური რევოლუცია მსხვერპლი და ასეთი სიტყვები ამით კიბერ შეგვაშინებენ ამით თავიანთ თავს იზიანებენ ის რაც გაცხადებულია ასე ვთქვათ როგორც ჩვენ ხედვა იქნა ასახული შესაბამის კანონპროექტი და ინიციატივაში და აქედან გამომდინარე მე მგონია რომ ეს არ არის არ უნდა იქნას განხილული როგორც ხელისშემშლელი ფაქტორი თუმცა მოლაპარაკებები უნდა გაგრძელდეს ყველა შემთხვევაში იმიტომ რომ მე არ მგონია რომ ამას ალტერნატივა აქვს და მოლაპარაკების პროცესი მე ვფიქრობ რომ კი ყველა შემთხვევაში ეს სწორედ რომ გარკვეულწილად ის ნაბიჯია რომელიც რა თქმა უნდა საკვანძო საკითხთან მიმართებაში არის საპირისპირო მიმართულებით გადადგმული ნაბიჯები და აქედან გამომდინარე გარკვეული პრობლემა ამ თვალსაზრისით იქნება მაგრამ უნდა ვთქვა რომ მიუხედავად აი ესეთი დამოკიდებულებისა თუნდაც ოპოზიციის მხრიდან რა თქმა უნდა რომ რესურსი საიმისოთ რომ მოლაპარაკება შედგეს პირადად მე მგონია რომ არსებობს როდის გამართება მხარეებს შორის მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდი ამ კითხვაზე პასუხი უფრო ბუნდოვანი გახდა ვინაიდან ევროკავშირის ელჩი კარჰარცერი ამბობს რომ მეხუთე რაუნდიდან დაკავშირებით მას დიდი მოლოდინები არ აქვს მადლობა ნინო არღულიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კარლ ჰარცელმა კი ორივე მხარის პასუხისგებლობაზე ისაუბრა, მისი შეფასებით ჰქონდა შეგრძნება, რომ ამ დღეებში განხორციელდა ზედმეტი ზეწოლა ინდივიდუალურ დეპუტატებზე მანდატების გაუქმებაზე გადაწყვეტილების მისაღებად. ელჩი შეფასებით ამას საბოლოოდ ხელი შეუწყო ფართო შეთანხმების მიღწევის შესაძლებლობისათვის კარის დახურვის დაწყებას. საკუთარ კომენტარში დიპლომატმა ქართული ცნების საარჩევნო ინიციატივაზეც გაამახვილა ყურადღება აღნიშნული საკანონმდებლო წინადადების მიხედვით ბოიკოტში მყოფი პარტიების სახელმწიფო დაფინანსებას ვეღარ მიიღებენ. Last week ამ კვირაში პარტიებმა მანდატების შეჩერებასთან დაკავშირებით განაცხადი შეიტანეს რაც ჩემი აზრით იყო ნაბიჯი რომელიც გაურთულებდა პარლამენტის წევრებს ინდივიდუალურად მიეღოთ ეს გადაწყვეტილება ამან ხელი შეუწყო კარის დახურვის პროცესს ფართო მოლაპარაკებებისთვის უფრო ცოტა სივრცე დარჩა ამას მოყვა ორი კანონის ინიცირება ერთი რეგისტრაციის მოხსნას მეორე კი პარტიების დაფინანსებას ეხებოდა მე ამითაც შეწუხებული ვარ რადგანაც არც ეს ეხმარება იმ პროცესს რომელსაც ჩვენ ვართ ჩართული ზოგადად რეგისტრაციის მოხსნა მიმართულია დიდი ოპოზიციური პარტიის მიმართულებით ლებით რაც კითხვის ნიშანს აჩენს და ფართო გავლენას ახდენს პარტიების მიმართ დამოკიდებულებაზე. რაც შეეხება პარტიების დაფინანსებას, შესაძლოა ზოგმა იფიქროს, რომ არსებობს ლოგიკა, რომ თუ კი პარტიას არ სურს საპარლამენტო საქმიანობაში მონაწილეობა, მაშინ რატომ უნდა ფინანსდებოდეს ის? თუმცა ზოგადად უნდა დავფიქრდეთ იმაზეც, თუ ზოგადად რას ნიშნავს პარტია დემოკრატიაში და რომ ის მხოლოდ პარლამენტს არ ნიშნავს. გათვალისწინებული უნდა იყოს პლურალისტური გარემოს ინტერესი, როდესაც ასეთი ტიპის გადაწყვეტილებებზე ვფიქრობთ. ასეთ გადაწყვეტილებებს მეტი დისკუსია სჭირდებათ, მაგრამ არ მგონია რომ პოლიტიკურ ხორებაში ეს მომენტი არის ის დრო, როცა არის მზაობა, რომ განხილული იყოს პარტიების დაფინანსება. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ეს პროცესები ხელს არ უწყობს გადაწყვეტილებების მიღებას. ჩემი როგორც ფასილიტატორის აზრით, მხარეები ერთმანეთს უფრო შორდებიან, იმის ნაცვლად რომ დაუახლოვდნენ. ვფიქრობ, სიტუაცია სერიოზულია. ამიტომ ჩემი მოწოდებაა ყველა მხარემ კარგად გაიაზროს, რა შედეგს ელოდება ამ მოლაპარაკებებიდან. როგორც ფასილიტატორი მზად ვარ, გავაგრძელო მუშაობა მხარეების მოთხოვნის შესაბამისად. ერთის მხრივ მოხარული ვარ, რომ ყველა მხარე კვლავ მხარს უჭერს ერთმანეთთან მოლაპარაკებებს, თუმცა ყველა მხარემ ასევე უნდა გადაწყვიტოს თუ რაზე ისაუბრებს და როგორ მიაღწიონ შეთანხმებას. თავად სიტყვა რევოლუცია არ ეხმარება ამ პროცესს. ცხადია, ამის მხარდაჭერა ჩვენი მხრიდან ვერ იქნება. რაც შეეხება ქუჩის პროტესტს და აზრის გამოხატვას დემონსტრაციის გზით, რასაკვირველია, თუ კი ეს დემონსტრაცია მშვიდობიანი იქნება, მას ჩვენი მხარდაჭერაც ექნება. საქართველოში ბოლო 24 საათის განმავლობაში ჩატარებულმა 18000-ზე მეტმა ტესტმა COVID ინფიცირების 2904 ახალი შემთხვევა გამოავლინა. გამოჯამრთელდა 4316 პაციენტი. ვირუსით გარდაცვლილთა დღიურ მამაჩვენებელმა პიკს მიაღწია ბოლო 24 საათში COVID-19-ს 53 ინფიცირებულია მსხვერპლა. წინა საახალწლოდ შეზღუდვების მოხსნის რეკომენდაცია სპეციალისტთა ნაწილი არ გასცემს. მედიკოსების განმარტებით მობილობის გაზრდა ეპიდვითარებას გაუარესებს, ამიტომ თუ ეკონომიკური სარგებლის ხარჯის არგუმენტზე მთავრობა მაინც შეამსუბუქებს შეზღუდვებს, სავაჭრო ობიექტები მკაცრად უნდა გაკონტროლდეს, ლევან მორჩიაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს.
ეპიდ ვითარების გამო დაწესებული შეზღუდვების წინასა ახალწლოდ შემსუბუქება, რომ დიდი ალბათობით ინფექციის დინამიკის ზრდის საფუძველი გახდება, ამაზე ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები დღეს უკვე აქტიურად საუბრობენ. მედიკოსები შიშობენ, რომ მიღწეული შედეგების განულება და ინფიცირებულთა დინამიკის მორიგიმატება ჯანდაცვის სექტორს ძალიან მძიმე ტვირთად დააწვება. თუ კი შეზღუდვები შემსუბუქდება, სპეციალისტები ამბობენ, რომ უმკაცრესად უნდა გაკონტროლდეს, როგორც შიდა, ასევე დახურულ სივრცეებში ადამიანთა რაოდენობა, თუმცა მათივე შეფასებით ეს თითქმის წარმოუდგენელია. Medicosabis Nazili dress some terrible gundis cerebs modes of the ben, maximaluri sipt hilegamoichin on them, hold amishem de gmironga, that's what eleba, that's a bullish as good as Mohsnaze and Shemsubukebas. The mayor of the Tibu Machero, if I'm keeping Miss Teulish to the Gabis, Malian Zimeta is a keeper, Pirata Soda, Arvis, Vasas Michezena, Aram Gumiero, is his the summer, Hamito, Jobiero, something to come to a paracabe, God's Vero, stabilizes maximaluric. შეზღუდვები უნდა იყოს მაქსიმალურად მკაცრი, ეს კი უკვე ჯანდაცვის უწყების პოზიციაა. სამთავრობო გუნდში არ მალავენ, რომ გადაწყვეტილების მიღება საკმაოდ რთული იქნება, რადგან სასწორზე ეკონომიკასთან ერთად საზოგადოების ჯანმრთელობა დგას. მინისტრთა კაბინეტის წევრები აცხადებენ, რომ წინასაახალწლო პერიოდში შეზღუდვების მოხსნასთან დაკავშირებით გაფართოვებული კონსულტაციები აქვთ როგორც სამედიცინო სფეროს, ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლებთან. მინისტრები ამბობენ, რომ ამ პროცესში მთავარი ადამიანთა ჯანმრთელობა და უსაფრთხოება, თუმცა კერძო სექტორის ინტერესებიც მაქსიმალურად გასათვალისწინებელია. ვატარებთ საკმაოდ ფართომასშტაბიან კონსულტაციებს, როგორც ბიზნესთან, ასევე სამთავრობო წრეში და ასევე ყველა იმ ექსპერტთან, რომელიც არის ჩართული, როგორც ეპიდემიის მართვის კუთხით, ასევე სხვა დანარჩენი რეკომენდაციების კუთხითაც. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაცია კვლავ დარჩება მაქსიმალურად მკაცრი შეზღუდვები, თუმცა ჩვენ გაუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენს ადამიანებს და მოქალაქეებს გარდა ეკონომიკური საქმიანობისა, ასევე ხშირად უჩნდება და მენტალური პრობლემები იმასთან დაკავშირებით, რომ არის ძალიან მკაცრი შეზღუდვები და აქედან გამომდინარე, ჩვენ სტუმართან ერთადაც ვისაუბრეთ იმასთან დაკავშირებით, რომ მნიშვნელოვანი არის იმ სწორი ბალანსის დაცვა, როდესაც სიანი არ მიადგება, როგორც ადამიანის ფიზიკურ ჯანმრთელობას ინფექციის გავრცელების კუთხით, ასევე ადამიანების მენტალურ ჯანმრთელობას და რა თქმა უნდა ეკონომიკურ საქმიანობის გადახედვაც უნდა მოხდეს და შესაძლო რისკების დადგომის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის გვაქვს იმის დერკეტი, რომ მიუბრუნდეთ ყველაზე მკაცრ შეზღუდვებს. მართალია, ჩვენ იმის გამო სწორედ დროულად შემოვიღეთ ეს შემზღუდავი წერტილოვანი ღონისძიებები, გვაქვს ზომიერი ოპტიმიზმის საფუძველი და მიუხედავად მაღალი ტესტირების მაჩვენებლისა, ასე ვთქვათ, რა დავასტაბილურეთ ინფიცირების მაჩვენებელი, მაგრამ ეს ესეთი მონაპოვარია, რასაც უნდა გაუფრთხილდეთ. აქედან გამომდინარე, ვიმსჯელებთ ჩვენ უწყებათა შორისი საბჭოს ფარგლებში ყველა შესაძლო რისკს ავწონდაწონი და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება მიღებული გადაწყვეტილება. კი, რა თქმა უნდა, მე ვხედავ, რომ საკმაოდ მძიმეა ეს ვითარება და შეზღუდვა ვაჭრობის სექტორისთვის, მაგრამ არის კიდევ სხვა საპირწონე მოსაზრებები, მაგალითად ჩვენი ეპიდემიოლოგების და ჯანდაცვის სექტორის მოსაზრებები, ვინც პირდაპირ ამბობს, რომ რამდენადაც მაღალი იქნება მობილობა, მით უფრო მაღალი არის რისკი, რომ კლავაც საკმაოდ არაკეთილსა იმედო მდგომარეობა იყოს და კიდევ გაიზარდოს ინფიცირება. საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილების დაშვება და სავაჭრო ობიექტების, მათ შორის ბაზრობების გახსნა. სწორედ ამ საკითხებზე უნდა მიიღოს გადაწყვეტილება მთავრობამ 24 დეკემბრამდე. საკოორდინაციო საბჭოს ახლა 4 დღე დარჩა საბოლოო პასუხის შეჯერებამდე. პარალელურად მედიკოსები რეგულაციების შემსუბუქების შემთხვევაში მობილობის გაზრდით გამოწვეულ მოსალოდნელ შედეგებზე გვაფრთხილებენ. მადლობა, ლევან მორჩეშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონული ოფისის დირექტორი თბილისში ვიზიტს განაგრძობს ჰანს კლუგე ერთ-ერთ კოვიდ სასტუმროში მყოფებოდა, როგორც მან აღნიშნა, მსგავსი დაწესებულებები პანდემიის მართვის პროცესში მნიშვნელოვან კომპონენტს წარმოადგენს. ამის შემდეგ ის 112-ში მყოფებოდა და გაეცნო, თუ რა გზას გადის მოქალაქე პირველი ზარიდან მკურნალობის დასრულებამდე.
ჩემზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა იმან, რაც ვნახე. ეს ზუსტად ის არის, რის რეკომენდაციასაც იძლევა ჯანმო. ჩვენ ვერ მოვერევით პანდემიას მხოლოდ ჰოსპიტალებში. ამიტომ მნიშვნელოვანია საავადმყოფოებსა და პირველადი ჯანდაცვის ინსტიტუციებს შორის კიდევ არსებობდეს რგოლი. მე მიხარია, რომ საქართველო არის ინოვატორი იმ მიმართულებებით, რომ თქვენს ქვეყანაში COVID სასტუმროების როლი პრიორიტეტია. მინდა გითხრათ, რომ საქართველოში შეიმჩნევა დადებითი დინამიკა, მაგრამ საბოლოო შედეგამდე ჯერ კიდევ შორსა. მოგიწოდებთ, დავიცვათ ყველა რეგულაცია. როდესაც ესეთი მაღალი რანგის ვიზიტი მიმდინარეობს ქვეყანაში, პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის, რომ მოვახდინოთ მაქსიმალურად ტრანსპარენტულად და გავაცნოთ ჩვენს პარტნიორებს ის მიმდინარე მოვლენები, რომელიც არის ქვეყანაში. სწორედ აქედან გამომდინარე, სტუმარს აქვს საკმაოდ დატვირთული 5 დღე, რომლის მანძილზეც ის მოინახულებს და რა თქმა უნდა ჩაინიშნავს ყველა იმ საჭირო რეკომენდაციებს, რომელსაც ის ვიზიტის ბოლოს აუცილებლად დაგვაცნობს. დღესდღეობით ის უბრალოდ სვამს დეტალურ კითხვებს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მიმდინარეობს პროცესის მართვა დაწყებული პირველი ჩივილის გამოვლენიდან ან საეჭვო შემთხვევის გამოვლენიდან პაციენტის სრულ მოძრაობას აკვირდება ის. აუხსენით მას ის ინოვაციები და ის როლი, რომლითაც საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112 ჩართული არის კორონავირუსთან ბრძოლაში. მოგეხსენებათ, რომ 112 ერთ-ერთ მოწინავე ხაზია კორონავირუსთან ბრძოლაში და ყველა ინოვაციებით და ახალი ინიციატივებით უზრუნველყოფს საქართველოს მოქალაქეების 24 საათიან რეჟიმში დროული და ხარისხიანი მომსახურებით უზრუნველყოფს. ჯანდაცვის მინისტრი ჯერ ვერ ამბობს, რომელი კომპანიის ვაქცინა შეიძლება საქართველოს ეკატერინე ტიკარაძის განმარტებით შესაბამისი კომისია განაგრძობს მოლაპარაკებებს. მიზანი კი საერთაშორისო დაღიარებული ანტიდოტის შემოტანა. ვაქცინას ქვეყანა სავარაუდოდ მარტში მიიღებს, თუმცა საკმარისი მოქალაქეების აცრის პროცესი ხანგრძლივი რომ იქნება, დღეს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის წარმომადგენელმაც აღნიშნა. ცნობილია, რომ ვაქცინის შემუშავება სჭირდება 5-10 წელი და ამ ექსტრემალურ სიტუაციაში 1 წელიწადში შევძელით ამ ვაქცინის მომზადება. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს ვაქცინა იყოს ეფექტური და ასევე მოსახლეობისთვის საჭიროა იმუნიტეტის გამომუშავება, აცრა და უსაფრთხოების ყველა ნორმის დაცვა. განსაზღვრული კონკრეტული ვაქცინა ნამდვილად არ არის, თუმცა ჩვენ ვმუშაობთ ყველა მიმართულებით იმისათვის, რომ ნებისმიერი სირთულის ცივი ჯაჭვის საჭიროების შემთხვევაში ქვეყანას საშუალება ჰქონდეს და შემოიტანოს ნებისმიერი ვაქცინა. ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს ინტენსიური მუშაობა, როგორც შესწავლის კომპონენტში, ასევე ინფრასტრუქტურული გაძლიერების კომპონენტში. შესაბამისად, ქვეყანა იქნება მზად ყველა სახის ვაქცინის მიღებისთვის. დღესდღეობით არის ძალიან ცვალებადი ის ბაზარი, რომელიც ჩვენ გვპირდება ვაქცინის მოწოდებას. აქედან გამომდინარე, მცდარი მოლოდინების დანერგვას მიღმა მნიშვნელოვანი არის, რომ ინფორმაცია მოსახლეობაზე იყოს სწორად მიწოდებული და ჩვენ ვარაუდობთ, რომ სავარაუდო ვაქცინები შეიძლება მარტის ბოლოდან გამოჩნდეს. პრემიერი COVID ვაქცინაციის სპეციალური კომისიის წევრებს შეხვდა. მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით, შესაბამისი სამინისტროების, ეპიდემიოლოგების, საერთაშორისო ორგანიზაციების და სახალხო დამცველის მონაწილეობით შეხვედრაზე გადადგმული ნაბიჯები განიხილეს. სამუშაოების მიზანი ქვეყანაში ვაქცინის დროული ჩამოტანაა. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ გარდა COVAX-ის პლატფორმისა, მოლაპარაკებები მიმდინარეობს საერთაშორისო პარტნიორებთან და უშუალოდ ვაქცინის მწარმოებლებთან. მას შემდეგ, რაც რეალურად გამოიკვეთა ვაქცინაციის დაწყების პერსპექტივა, სამინისტრო ძალიან აქტიურად მუშაობს იმაზე, რომ განისაზღვროს კანდიდატი ვაქცინები, მათი ქვეყანაში შემოტანის გზები, ასევე სამიზნე ჯგუფები. დღეს კიდევ ველოდებით აღიარებას იმ ქვეყნების მიერ, რომლებიც ჩვენზე ადრე დაიწყებენ ვაქცინაციის პროცესს, და ეს არის ევროპის ქვეყნები, ამერიკის შეერთებული შტატები, საიდანაც შემდეგ უკვე ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ გამოცდილებაზე დაყრდნობით ქვეყანაში რაც შეიძლება ადრე დაიწყოს ვაქცინაცია იმ ვაქცინით, რომლის შეძენაც მოხერხდება COVAX-ის პლატფორმის საშუალებით ან ალტერნატიული გზებით. საგარეო საქმეთა სამინისტრო საზოგადო დიპლომატიური მისიების საშუალებით მუდმივ კონტაქტზე არის და მუდმივ მოლაპარაკებებში და კონსულტაციებში არის პარტნიორ ქვეყნების ხელისუფლებებთან და ასევე წარმოებელ კომპანიებთან, რომ რაც შეიძლება მალე მოიპოვოთ საქართველოსთვის საჭირო რაოდენობის ვაქცინებთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილებები უნდა იყოს მიღებული გამჭვირვალედ, ასევე უნდა ხდებოდეს რეგულარულად მოსახლეობის ინფორმირებულობა მიღებული გადაწყვეტილებების შესახებ, ასევე იმ უპირატესობებისა თუ რისკების შესახებ, რაც ცალკეული ტიპის ვაქცინა შეიძლება ახლდეს, ასევე უპირველეს ყოვლისა უნდა დაკმაყოფილდეს იმ ჯგუფების ინტერესები, რომლებიც მომეტებული რისკის ქვეშ არიან, და ასევე საყოველთაო ხელმისაწვდომობა.
თბილისში მყოფ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონული ოფისის დირექტორს ევროკავშირის ელჩი შეხვდა კარლ ჰარცელმა. ჰანს კლუგეს ინფორმაცია მიაწოდა ევროკავშირის მხარდაჭერაზე საქართველოს ჯანდაცვის სისტემის მიმართ. ასევე მხარეებმა ისაუბრეს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციასთან თანამშრომლობის განვითარებაზე. მიმდინარე პანდემიის პერიოდში ევროკავშირის მიერ საქართველოსთვის გაწეული მხარდაჭერის მნიშვნელოვან ნაწილს ქვეყნის ჯანდაცვის სისტემისთვის უზრუნველყოფილი პირდაპირი დახმარება წარმოადგენს. ჩვენ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას გამოუყავით დაფინანსება საქართველოს ლაბორატორიებისა და საავადმყოფოებისთვის 2 მილიონზე მეტი ერთეული სამედიცინო აღჭურვილობისა და მასალების შესაძენად. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია საქართველოს სამედიცინო პერსონალსა და მაღალი რისკის ქვეშ მყოფ სხვა ჯგუფებს უზრუნველყოფს ტრეინინგებით. უახლოეს მომავალში ველოდებით ჯანდაცვის სისტემისთვის კუთვნილი დახმარების კიდევ ერთ დიდ პარტიას. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციასთან ერთად აგრეთვე განვიხილავთ ვაქცინის უზრუნველყოფისა და ვაქცინაციის პროცესის მხარდაჭერის გზებს. ეს არ იქნება ადვილი, თუმცა სხვადასხვა არხების მეშვეობით აქტიურად ვიმუშაობთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ საქართველოს ამ კრიზისის დაძლებაში. I would like to express my sincere მინდა მადლობა გადაუხადო ევროკავშირის ელჩს კარლ ჰარცელს, საქართველოს მოქალაქეების, საქართველოს მთავრობისა და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციისთვის გაწეული მხარდაჭერისთვის, რომელიც ამ რთულ დროს ადამიანების ჯანმრთელობის გაუმჯობესებაზეა მიმართული. ჩვენ შევთანხმდით, რომ ამ მწვავე პერიოდში კიდევ უფრო გავაძლიერებთ თანამშრომლობას, მათ შორის ვაქცინის ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფის, ვაქცინაციის პროცესის ხელშეწყობისა და პანდემიასთან ბრძოლის კუთხით. იმის გათვალისწინებით, რომ ჯანმრთელობა სოციალური ერთიანობის, ეკონომიკური განვითარებისა და რეგიონული უსაფრთხოების მნიშვნელოვან მამოძრავებელ ძალას წარმოადგენს. როგორი ეპიდვითარება მეზობელ სახელმწიფოებში? ინფიცირებულთა რაოდენობით მსოფლიოში მეოთხე ადგილზე მყოფ რუსეთში დღე-ღამის განმავლობაში კორონავირუსის 28500 მეტი ახალი შემთხვევა გამოვლინდა. 661-ით გაიზარდა გარდაცვლილთა რიცხვი. ვირუსის გავრცელების შეჩერების მიზნით რუსეთთან სახმელეთო საზღვარი 2021 წლის 1 მარტამდე ჩაკეტა აზერბაიჯანმა. ქვეყანაში მკაცრი კარანტინის მიუხედავად 24 საათის განმავლობაში ინფიცირებულთა რიცხვმა თითქმის 4000-ით მოიმატა. 45 პაციენტი კი გარდაიცვალა. დღე-ღამეში 861 ახალი შემთხვევა და გარდაცვალების 15 ფაქტი დადასტურდა სომხეთში, 2 მილიონს მიუახლოვდა ინფიცირებულთა საერთო მაჩვენებელი თურქეთში. ქვეყანა 17610 გარდაცვლილს ითვლის. დაჯახება მსოფლიო სტატისტიკას. გასული 24 საათის განმავლობაში COVID-19 სულ 740,000-მდე ადამიანს დაუდასტურდა. ლეტალური შემთხვევების დღიურმა სტატისტიკამ 13,000 გადააჭარბა. COVID რეიტინგის პირველ ადგილს ისევ შეერთებული შტატები იკავებს, სადაც ინფიცირებულთა რაოდენობა 18 მილიონს მიუახლოვდა. ახალი შემთხვევების ნახევარზე მეტი ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკაზე მოდის, მეორე ადგილზე ევროპა. ერთჯერადი 3 მილიონი კომპენსაციის მიმღებ პირთა წრე კიდევ უფრო გაფართოვდა შემოსავლების სამსახურის ცნობით ხელფასის 28 ნოემბრიდან 5 დეკემბრის ჩათვლით ჩარიცხვა ბარიერი აღარ არის. უფრო კონკრეტულად, პირები, ვისაც 5 დეკემბრამდე მიიღეს ხელფასი, თუმცა 24 დეკემბრამდე ანაზღაურება აღარ ჩარიცხათ, დამსაქმებლებისაგან, რომლებსაც შეზღუდვების გამო ნოემბრის მერე შეჩერებული აქვთ საქმიანობა, მაინც მიიღებენ 3 მილიონ კომპენსაციას. განაცხადი შეგიძლიათ 24 დეკემბრამდე ატვირთოთ. შემოსავლების სამსახური მოუწოდა გადამხდელებს და კომპანიების წარმომადგენლებს მიზნობრივი სოციალური დახმარების სარგებლობისათვის უწყებას დადგენილ ვადებში მიაწოდონ ზუსტი ინფორმაცია. კომპენსაციის გაცემის ხელისშემშლელ გარემოებად აღარ განიხილება ხელფასის ჩარიცხვა 28 ნოემბრიდან 5 დეკემბრამდე. შესაბამისად, პირები, ვისაც 5 დეკემბრამდე ჩაერიცხა ხელფასი, თუმცა 2020 წლის 5 დეკემბრიდან 24 დეკემბრამდე ხელფასი აღარ მიუღია იმ დამქირავებისგან, რომელსაც 28 ნოემბრიდან დაწესებული შეზღუდების გამო შეჩერებული აქვს საქმიანობა და ობიექტზე მომხმარებელთა სარეალიზაციო სივრცეში დაშვების უფლება, აღნიშნული ცვლილების თანახმად მაინც მიიღებ კომპენსაციას. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტმა საახალწლო პერიოდში ავიარეისების მიღება განაახლა. ევროპის უმსხვილესმა დაბალ ბიუჯეტიანმა ავიაკომპანია ვიზეარმა პანდემიის პირობებში დორტმუნდიდან ქუთაისის მიმართულებით და პირიქით პირველი ავიარეისი შეასრულა. დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტი დღეს 181 მგზავრს მოემსახურა. მგზავრებს აეროპორტში ქუთაისის ახლადარჩეული მერი დახვდა. ვიზეარი საახალწლო პერიოდში სულ 3 რეისს შეასრულებს.
ფიზიარ მაგადგინა ფრენები ქუთაისის მიმართულებით. პირველი რეისი ჩავაფრინდა დორტმუნდიდან, მოგეხსენებათ საათზე სამი რეისი განხორციელდება. ჩვენ მიმედოვნებთ, რომ ახალი წლიდან მოხდება უფრო ინტენსიური ფრენები ჩვენი ქალაქის მიმართულებით. ამავდროულად მინდა გითხრათ, რომ ქუთაისი უმასპინძლებს, როგორც იცით, 2021 წლის ევროპის კულტურული მარშრუტების ფორუმს და ქუთაისის აეროპორტი და ვიზიარი იქნება თავარი შემოყვანი ჩვენი სტუმრები და დარწმუნებული ვარ, რომ ფრენები უფრო მეტი ინტენსიობით აღსდგება ჩვენი ქალაქის მიმართულებით. დღეს ავიაკომპანია ვიზიარმა პანდემიის პირობებში რეგულაციების სრულად შეასრულა რეისი დორტმუნდი ქუთაისი დორტმუნდის მიმართულებით. ქსავრებს კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო COVID-19-ის მიერ დაწესებული რეგულაციები. ტერმინალში დაიშვებიან მხოლოდ მგზავრები, გამცილებლები დაიშვებიან იმ შემთხვევაში, თუ ბავშვებსა და შეშინულ პირებს თანხლები პირები არიან. ასევე პირბადის გარეშე და იმ შემთხვევაში, თუ 37.5-ზე მეტი ექნება ტემპერატურა, ისინი არ დაიშვებიან ტერმინალში. გოჩა ლორთქიფანიძე, რომელიც საქართველოს იუსტიციის მინისტრობის კანდიდატად არის წარდგენილი, სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს მოსამართლე დაირჩეს. ამ შესახებ ინფორმაცია სასამართლოს ვებგვერდზე განთავსდა. ცნობისათვის, გოჩა ლორთქიფანიძე 2013 წლიდან იუსტიციის მინისტრის მოადგილეა, ბოლო პერიოდში ის იუსტიციის მინისტრის მოვალეობას ასრულებდა. წარმატება მას დღეს საგარეო საქმეთა მინისტრმა და პრემიერმა მიულოცეს. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე გახდა ცნობილი. გოჩა ლორთქიფანიძე ჰააგის სასამართლოს მოსამართლე დაირჩიეს აღმოსავლეთ ევროპის კვოტით. სწორედ ის იქნება ჩვენი ქვეყნის ისტორიაში პირველი ქართველი მოსამართლე ჰააგის სასამართლოში. ამაღი ვარ ამ უდიდესი მიღწევით და დარწმუნებული ვარ, რომ უმაღლესი დონის პროფესიონალიზმით ის ერთ-ერთი საუკეთესო მოსამართლე იქნება სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში. ბატონი გოჩა რამდენიმე თვეში შეუდგება ამ საპატიო და ამავე დროს ძალიან საპასუხისმგებლო უფლებამოსილების შესრულებას. მანამდე კი ჩვენ გუნდში გააგრძელებს საქმიანობას და ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საქმეების კეთებას. პირველ რიგში ულოცავ ბატონ გოჩას და ჩვენს ქვეყანას ამ სერიოზულ გამარჯვებას. ეს არის პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის აღიარება, ასევე იმ მაღალი პროფესიული თვისებების გაცნობიერება, რომელიც ჰქონდა ჩვენს კანდიდატს. მას აქვს ძალიან სერიოზული გამოცდილება. საერთაშორისო სამართლის ერთ-ერთი თვალსაჩინო სპეციალისტია და ეს არის მართლაც კიდევ ერთი კარგი შესაძლებლობა იმისა, რომ საქართველოს წარმომადგენლობა გაიზარდოს საერთაშორისო ორგანიზაციებში და ისეთ მნიშვნელოვან სტრუქტურაში, როგორიც არის ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო. მინდა განსაკუთრებული მადლიერება გამოვხატო ყველა ჩვენი პარტნიორი ქვეყნის მიმართ, ვინც მხარი დაუჭირა საქართველოს კანდიდატურას, ასევე გამოხატო ჩემი მადლიერება ჩვენი ელჩების მიმართ, მისიების, დიპლომატიური მისიების მიმართ, ვინც აქტიურად იმუშავა, განსაკუთრებით აქტიური იყო ჩვენი მისია ნიუ-იორკში, გაეროში. ასევე მე მქონდა ბოლო პერიოდის განმავლობაში თითქმის ყოველდღიურად სატელეფონო ზარები ჩემს კოლეგა მინისტრებთან, მინდა ასევე მათაც განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს ნიკოლოზობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით ტაძრებში წირვა ლოცვა ჩატარდა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა საღმრთო ლიტურგია ყოვლადწმინდა სამების საკათედრო ტაძარში აღავლინა. კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ შეავედრა განსაკუთრებით წმინდა ნიკოლოზს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ერი და უფალმაინებოს, რომ დავძლიოთ ეს ძიმეს განსაცდელი, რომელიც დღეს გვაქვს პანდემიის სახით მთელს ჩვენ ერს და მთელ მსოფლიოს და წმინდა ნიკოლოზი როგორც მსრავ შემწე შეგვეციოს და დავძლიოთ არამარტო სენი, არამედ ეს გამომწვევი მიზეზებიც დავძლიოთ. მინდა მთელ საქართველოს მიულოცო დღევანდელი ბრწყინვალე დღე წმინდა ნიკოლოზის ხსენება, გვფარავდეს მისი ძალა და მადლი. ჩვენ ვიცით ყველამ, რომ წმინდა ნიკოლოზი ბრძანდება ჩვენი ქვეყნის მფარველი წმინდანი და ის ჩვენთვის განსაკუთრებულად საყვარელია. წმინდა ნიკოლოზს მრავალი გადმოცემა უკავშირდება, ამიტომაც ჩვენს ეკლესიაში, განსაკუთრებით ქართულ სინამდვილეში, მის მიმართ ყოველთვის განსაკუთრებული მოწიწება იყო და სუფევდა. პანდემიის გამო მრევლი იცავს ყველა იმ წესს და რეკომენდაციას, რომელიც გათვალისწინებული არის: დისტანციური დგომა, პირბადით მოსვლა მსახურებაზე და ასე შემდეგ. ცენტრალურ საკურთხეველში მსახურებას აღავლენს მიტროპოლიტი შიო სამღვდელოებასთან ერთად და ვისურვებდი, რომ დღევანდელი დღე ყოფილიყო დაე ყველა სნეულებაში მყოფი ადამიანის გამოჯანმრთელებისა და სიხარულის დასაბამი.
საქართველოს სპორტის საქართველოს ჩემპიონი დინამო თბილისი მთავარმა მწვრთნელმა ჩისკო მუნიოსმა დატოვა ინფორმაციას გუნდში ოფიციალურად ადასტურებენ. ესპანელმა მწვრთნელმა დინამოდან წასვლა თავად გადაწყვეტა და მისი სრული კლუბის ხელმძღვანელობა უკვე დააკმაყოფილა. მას კლუბთან კონტრაქტი სამი წლით აკავშირებდა. ჩისკო მუნიოსი დინამოს მთავარი მწვრთნელის პოსტზე აგვისტოში დაბრუნდა, როდესაც ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპზე დინამო ალბანეთის ტირანასთან 0-2 წაგების შემდეგ გუნდი კახა ჩხეტიანმა დატოვა. ესპანელმა მწვრთნელმა დინამო თბილისი საქართველოს ჩემპიონობა ზედიზედ ორჯერ 2019 და 2020 წლებში მოაგებინა. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ჩისკო მუნიოს ევროპის საკმაოდ ცნობილ გუნდში შესთავაზეს მუშაობა, რაც მისი დინამოდან წასვლის მიზეზი გახდა. კლუბის ხელმძღვანელობა თემასთან დაკავშირებით დეტალებზე და ასევე ახალი მწვრთნელის შესახებ ორშაბათს გავრცელებს განცხადებას, თუმცა ჩვენი ინფორმაციით ამ თანამდებობას დაიკავებს გიორგი ნემსაძე. ქრონიკა 5-ზე ამით დასრულებულია. დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუსჩიზე. ნახვამდის.